Bine. Mama, arată! Îi dulăpt? Coerții. Rața ciru a sau acum după asta. Pase bine, Jesus, ta tal vici. Merber coi bine, magem și pe asta. Și dar e bine, tal ia pia. Și se rog, Adamia, știți, mi s-a rebiat, o ghidă, sta Adamia, mă rameta, normal, vreau ce pune sau acum asta. Coerții în condă, mă dă nele ca o pide coerții. Halke არის blumat, ეს ორი სამი დღეა კვირასავით დღეებია. Გავსულია ბაზარზე. Გავყიდე ჩემი საკუთარი კვერცხი და დამთარი წავალახო სამყარო. ისინი აბიჯოვებს მისია. ყველა ხერი როგორც საშალი ხო? აი იგივე ფასები. Ყიდველიც არის საკმარის. Молодини, როგორც მე მეგონა რომ არ იქნებოდა კლიენტი პირიქით. არის კი არა, სკიდი. შეულებრივად არის. არის კი არა, არც მოჭარბებული არც ის. Მე მწვანე ხდები უფრო ჩემ სოფლის.